ჯანმრთელი ორგანიზმი, კარგი გუნება, განწყობილება, წინავი თვალები, გლუვი და სუფთა კანით. ყველაფერი ეს ჩვეულებრივი წყლის დამსახურებაა. სასმელ წყალს უამრავი სარგებლის მოტანა შეუძლია ჩვენი კანისა და სხეულისათვის. ძალიან ბევრი წყალი, ეს რჩება ალბათ ყველას ხშირად გრძნობიერ. წყალი, ეს არის წყალბადისა და ჟანგბადის ნაერთი, რომელიც მარტივი ფორმულის გამოისახება. წყალი ადამიანის ორგანიზმის მასის 70-80% შეადგენს. ნადნობი წყალი იგივე მდნარი ყინული ხელს უწყობს ორგანიზმის გასუფთავებას და ამცირებს თრომბოზისა და ვენების ვარიკოზულ გაგანიერებას. მაგრამ ბუნებრივი წყალი მაინც საუკეთესოა, რადგან იგი ჟანგბადის გარდა სხვა ორგანულ ნივთიერებებსაც შეიცავს. რისთვის არის საჭირო და რამდენი წყალი მივიღოთ ყოველდღიურად, რათა ჯანმრთელი ორგანიზმი გქონდეს. წყლის ცვლისთვის ჩვენს ორგანიზმს ყოველდღიურად 6-10 ჯეცა წყალი ესაჭიროება. მაგრამ წყალი არ უნდა დავლიოთ მაშინ, როცა წყურია, რადგან ეს არის სიგნალი, რომ ორგანიზმში გაუწყლოვანება იწყება. საქმე კი აქამდე არ უნდა მივიყვანოთ. წყალი მთელი დღის განმავლობაში პორციობით 250 მილილიტრი უნდა დავლიოთ. თუ არ ხართ წყლის მოყვარული, ეს შესაძლოა რთულადაც მოგეჩვენოთ, მაგრამ ორგანიზმში წყლის ბალანსის შესავსებად ჩვენი რჩევები დაგეხმარებათ. მთელი დღის განმავლობაში მცირე რაოდენობით წყლის მიღება დიდ სირთულეს სულაც არ წარმოადგენს. მიზნის მისაღწევად ეფექტური გზა პირველი ორი დღის განმავლობაში 1-2 ჯიქა წყლის, მესამე დღეს კი 3 ჯიქის დალება და თანდათან სასურველ რაოდენობამდე 8 ჯიქამდე გაზრდა. წყალი აუცილებლად უნდა დავლიოთ ჭამის წინ. ოპტიმალური დროა 30 წუთით ადრე. ეს საჭმლის მომნელებელ სისტემას საშუალებას მისცემს საკვების გადასამუშავებლად მომემზადოს და ასევე ჭამიდან 2 საათის შემდეგაც, რადგან დასრულდეს საჭმლის მომნელების პროცესი. მაინც რა არის ამ სითხის ჯადოსნური ეფექტი? უზრუნველყოფს თითოეული უჯრედის კვებას, გამოდევნის ტოქსინებს, აძლიერებს ჯანმრთელობას, ზრდის ენერგიას, ამცირებს თვალის გარშემო შავ ლაქებს და აუმჯობესებს სახის კანის ფერს. ასე რომ თუ გსურთ ჯანმრთელად გამოიყურებოდეთ, წყლის ყოველდღიური მიღება დიდ ძალისხმევას ნამდვილად არ მოითხოვს და თან სასურველ შედეგსაც იძლევა. და კიდევ, გაითვალისწინეთ ისიც, რომ წყლის ჯანაცვლება სხვა სითხით არ არის სწორი. ჩაი, ყავა ან უბრალოდ სხვადასხვა სახეობის წვენები ადამიანის ორგანიზმზე სხვანაირად მოქმედებს და წყლის ფუნქციას ვერ ასრულებს.